მაშინ როგორ იცრიყავენ, ხო, სიტუაციაზე, ხო, რასაც ფიქრობდი, მომავალს როგორც ხედავდი ჩემ მომავალს, ჩემ მომავალი ეგრე არ დალაგე. ისე დალაგდა, როგორც უნდა დალაგებულიყო მე რა ვიცი. ხატო უფრო ჩემი რაღაცის აი გამოხატვა არის რა რაღაც ჩემი მდგომარეობის და მე აი ამ ფერების და ფორმების რო უყურებ რაღაცა იმას იწვევს ჩემში რა კაი ასოციაციებს ბიურჯე შემიცვლია ფერი ნახატში ძალიან ბიურჯე ხო აი რაღაცა ფორმა გავაკეთე მე ფონი გავაკეთე მე მივხვდი რომ ფონი უტეხავს ამას გავაკეთე სხვა მე მივხვდი რომ არა ეხა ის უნდა გამ და აი ბევრჯერ შემიცვლია ეგრე ზოგჯერ არა ზოგჯერ პირდაპირ ჯდება ყველაფერი რა დავინჩის აღნა თქვა მე რომ თუ სისტემატიზაცია გინდა აზრების მაშინ კვადრატები უნდა დახატო რა იგი თუ დაღლილი ხარ ყვავილები დახატო ყველა თავის მდგომარეობას ხატავს რა ჭეშმარიტებას ვერ აქვსნი ადამიანს რა ხო ხდებ თვითონ უნდა მივიდეს აი როგორი გზით მივა ეგ უკვე თვითონ განგებაზეა და იმაზე დამოკიდებული ბუნებაზე ეს ყველაფერი ერთი
იმის არის სხეული ღმერთის ცნობიერების ან ბუნების როგორც გინდა ისე დაარქვა ეგ ადამიანიდან ეგოდან გამომდინარე ფიქრობს რომ რაღაცას თვითონ წყვიტავს ვერაფერს ვერ წყვიტავს ყველაფერს წყვიტავს ბუნება მიხვდი რა, რომ რამდენიც გინდა ხელები იქნიოდა, ფეხები იქნიო, ამ სივრცეს ვერ შეცვლი რა. აი, მაგალითად რომ მოვიყვანოთ ახლა სივრცე, ხო? და ცნობიერება. ხო არის? რომ აქ ვერაფერს ვერ იყო კონკრეტულად სივრცეზე. სივრცეა რა. რომ გააჩერო უცებ აზრი სიტყვაზე. დრო ისე ხმარ რომ დაგეკარგები. Ამას აღიქვავ შენ. რაღადგინა ზედმეტი მოძრაობა. შეიძლება იმ პონჩი გააკეთო, რომ ფიზიკური სხეული მაინც იმაში იყოს რა, რომ არ მოეშვას. ხო არ დაждები ესე სულ, რომ მიხვდები მაგას. რაღაცა ფუნქცია გექნება რა შენ ცხოვრებაში, რაც ეხა გაკა. მაგალითად მე მივხვდი ხო სიტყვაზე. Ну მაგალითად ვიძახ თავიდან არჩენ არიცი პრინციპში რას მოგიტანს ვარჯიში. ან ნებისმიერ რაღაც. შენ ხო არჩი რა მდგომარეობას მოგიტანს, როგორ განწყობაზე იქნები. როგორი აღქმა გექნება რაღაც სამყაროს. იცი ხო არიცი? არიცი. Мам шен ам гацнобиერებით მიდიხარ იქ რო შენთვის თუ არაფერს მნიშვნელობა არ აქვს ეგ იმას არ ნიშნავს რომ ყველაფერი ფეხებზე კიდი რა იგი პირიქით ყველაფერს უფრთხილდები მაგრამ კარგად გესმის რომ ეს დროებითი არის ყველაფერი რა იგი რატო არ აქვს იცი მნიშვნელობა აი ზოგმა შეიძლება ვერ გაიგოს ეს რომ როგორ აბა ყველაფერი როგორ არ აქვს მნიშვნელობა მაგრამ დროებითია აი, ყვართ დროებით. ხო ეგრეა? თუ იმეთქვის, რომ არა.